ამიტომ ეს ალბათ ნინო ბურჯანაძე ლეიბორის ეროვნული ფორუმი არ მონაწილეობენ არჩევნებში, მაგრამ ჩემ წერილში მე მქონდა ნათქვამი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ მოუწოდონ ამორჩევას, რომ მართალია ჩვენ არ მონაწილეობთ, მაგრამ მიდით და ოპოზიციას დაუჭირეთ მხარი. მხარი დაუჭირეთ ოპოზიციის იმ კანდიდატს, რომელზეც შედგება თანხმობა. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ოპოზიციონერს და ყველა ქართველის გამარჯვებისთვისაც, თქვენი გამარჯვებისთვისაც, იმიტომ რომ არ განიცადოთ 13 მარტები კიდევ ერთხელ და არ განიცადოთ 7 და 8 აგვისტო 2020. დაბრუნებული გამარჯვება გააკეთეთ, ესე რომ მათ ცეცხლთება გამოიწვია და ეს ახალგაზრდა ხუმრობა. ეს დავამხოვრე. ორი კადრი დავსა. ჩაი, ყავა, დასმახვე. ლევა. დავამხოვრე. ოპში. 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 უკან ერთი ოპში გაგეული. ხო, შეbrundit რო კადრებს მე სერტიფიკატს დადგანები. ну гавацани ჩვენი პოზიცია მოვისმენთ მისი ფეანობაში კონსულტაციები გამარჯვების ფორმულაზე გრძელდება და დარწმუნებული ვარ რომ გამარჯვების ფორმულა ამოქმედდება და ამ შემთხვევაში ალბათონ ნინოს მზად არის რომ აქტიურად დაუჭიროს მხარი სააკაშვილის ხელისუფლების დემონტაჟს გამარჯვების ფორმულა საბოლოო ჯამში არის სააკაშვილის ხელისუფლების დემონტაჟისკენ გადადგმული ძალიან სერიოზული ნაბიჯი ჩვენი მოვალეობაა რომ ყველას დავანახოთ დაუმთავრესად ოპოზიციას რომ ჩვენ ძოლას ვაგრძელებთ და გამარჯვებისთვის ვბრძოლებთ და სათავართი იმისთვის რომ დავდოთ ერთიანი გამარჯვების ფორმულა. ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ ალბათონი ნინო თავის პარტიასთან ერთად ამ პროცესების განზე არ დადგება. ბატონო, როგორ შეიძლება რომ მოხდეს შეთანხმება ამ გამარჯვების ფორმულაზე, როდესაც ყველა პარტია ისთანაც ჰქონდათ თქვენ კონსულტაციები, ამას რომ ისინი არაპირებენ ირაკლი ალასანიას ხარდაჭერას როგორც მერობის ერთიანი კანდიდატის, როცა გეგმის ერთ-ერთი პუნქტია ესეც. თქვენ ძალიან გინდათ რომ ერთმანეთს გადაგიდოთ ოპოზიცია და იმედი მოხდეთ ხალხში, მაგრამ ამას მე ვეწინააღმდეგები და მე მაინც მაქვს ამის იმედი. თვითონ თქვენთვის ცნობილია ჩვენი პარტიის დამოკიდებულება ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ ჩვენს პარტიას აქვს კონკრეტული გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას არ ვიღებთ. ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ რეალურად მართლაც გადაიდგათ ის ნაბიჯები, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლების რეალური ცვლილებისაკენ იქნება მიმართული. ვთვლი, რომ მნიშვნელოვანი იყო ეს კონსულტაციები და ვაფასებ ჩემი კოლეგა ოპოზიციონერების სურვილს, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან ჰქონდეთ კონსულტაციები. ბუნებრივია, რაღაც დღევანდელი შედეგით ეს კონსულტაცია ვერ დასრულდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ პარტია, რომელიც არჩევნებში მონაწილეობას არ ვიღებთ, ცხადია არჩავერებით და ვერჩავერებით, უბრალოდ არჩავერებით კანდიდატურის განხილვის თემაში. ეს უნდა გადაწყდეს იმ პოლიტიკურ პარტიებს კონსულტაციის შედეგად, რომლებიც იღებენ არჩევნებში მონაწილეობას და რომელთაც აქვთ თავიანთი კანდიდატი. რაც შეეხება ნებისმიერ ისეთ გადაწყვეტილებას ან ქმედებას, რომელიც რეალურად იქნება მიმართული სააკაშვილის ხელისუფლების დემონტაჟისაკენ და რეალურად იქნება მიმართული სააკაშვილის ხელისუფლების შეცვლისაკენ, ნებისმიერ ასეთ პროცესში ბუნებრივია ჩვენ არამარტო ჩავერთვებით, არამედ ძალიან აქტიურ მონაწილეობასაც მივიღებთ.